მარნეულში ადგილობრივმა მოსახლეობამ მუნიციპალური გამგეობის წინ აქცია გამართა. აქციის მონაწილეები ადგილობრივ თვითმმართველობაში მოსალოდნელ საკადრო ცვლილებებს აპროტესტებენ. მათი თქმით, მარნეულის გამგებლის თანამდებობაზე საკრებულოს დეპუტატი ვანო ბურნაძე მოიაზრება, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერი არ ყოფილა. როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ, ერთადერთი რეალური კანდიდატი, რომელიც მოსახლეობის მხარდაჭერას მოიპოვებს, კოალიციის აქტივისტი პაატა აბრამიშვილია. მოსახლეობა აცხადებს, რომ აქციები გაგრძელდება მანამდე, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. მარნეულის მცხოვრებლები ვითხოვთ გამგებლად დაინიშნოს პაატა აბრამიშვილი. სანამ ჩვენი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, მანამდე არ ვაპირებთ აქციის შეწყვეტას. ნდობა გამომიცხადა მე მარნეულის მოსახლეობამ ადგილობრივ არჩევნებში და გახლავთ მაჟორიტარი დეპუტატი და თავისთავად მაქვს პრეტენზია გამგებლობაზე. გამგებელს ნიშნავს საკრებულოს თავმჯდომარე საკრებულოს თანხმობით. რა თქმა უნდა. ხო და საკრებულოში არც ერთი კანდიდატი არ განხილვა ჯერჯერობით. მიუხედავად იმისა, რომ არც გამგებელი არ გადავდგარა ჯერ.